ანტარქტიდის ორგანული სამყარო. გაიხსენე, რა არის პოლარული დღე და პოლარული ღამე. დედამიწის კიდევ რომელ რეგიონში ხვდებით მათ? რა არის ოაზისი, ნუნატაკი? ანტარქტიდაზე ძირითადად გაბატონებულია ყინულოვანი უდაბნო და მცირე გამონაკლისის გარდა ორგანული სამყარო, ხმელეთის მცენარეულობა და ცხოველთა სამყარო, ასევე ნიადაგის საფარი არ გვხვდება. მხოლოდ ანტარქტიდის ნახევარკუნძულის სანაპიროზე ათამდე სახეობის დაბალტანიანი ყვავილოვანი მცენარე იზრდება. კონტინენტზე გავრცელებულია მღიერები, ხავსები, წყალმცენარეები, სოკოები და ბაქტერიები. მღიერები სახეობრივად ყველაზე მდიდარია და გავრცელების არეალითაც გამოირჩევა. ისინი ყინულისაგან თავისუფალ თითქმის ყველა ადგილას იკიდებენ ფერს, მათ შორის ნუნატაკებზეც. ანტარქტიდაზე ცოცხალი სამყაროს არსებობა ზღვებსა და ოკეანეებს უკავშირდება. მისგან დაშორებით ცოცხალი ბუნება მკვეთრად მცირდება. დაახლოებით 100-200 კილომეტრის დაშორებით იგი თითქმის მთლიანად ქრება და უსიცოცხლო ყინულოვანი უდაბნო იწყება. კიდევ უფრო ღარიბია ანტარქტიდის ცხოველთა სამყარო, რომლის არსებობა მთლიანად დაკავშირებულია ოკეანესთან. ანტარქტიდის წყლები მდიდარია პლანქტონით, რომელიც ვეშაპის, სელაპის, ლომვეშაპის, ზღვის ცხოველების და ფრინველების მთავარი საკვებია. პლანქტონი წარმოადგენს მიკროსკოპული ერთუჯრედიანი წყალმცენარეების და ცხოველების გროვას. ლურჯი ვეშაპი დედამიწის ყველაზე დიდი ცხოველია. მისი სხეულის სიგრძე 33 მეტრამდეა. მასა 150 ტონას აღემატება. ერთი ლურჯი ვეშაპი საშუალოდ 15-20 ტონა ცხიმს და 35-40 ტონა ხორცს იძლევა. სამწუხაროდ ბოლო წლებში მათი რაოდენობა ძლიერ შემცირდა. ამიტომ 1986 წლიდან ლურჯვეშაპს კანონი იცავს და მათზე ნადირობა აკრძალულია. კონტინენტზე ბევრი ფრინველია. ანტარქტიდის მკვიდრი ბინადარია პინგვინი. აქ მისი 17 სახეობა გვხვდება. პინგვინი მართალია ფრინველია, მაგრამ არ დაფრინავს. სამაგიერო კარგად ცურავს და ყვინთავს. იგი თევზებით, კიბორჩხალებით და მოლუსკებით იკვებება. პინგვინები ძალიან კარგად არიან ადაპტირებული მკაცრ კლიმატურ პირობებთან. მათი უნიკალური ბუმბულით, პატარა ფეხებით და სისხლის მიმოქცევის სისტემით. მაგალითად, ანტარქტიდაში მცხოვრები საიმპერატორო, ანუ სამეფო პინგვინის პატარა ფეხები და ნისკარტი ხელს უწყობს სხეულის სითბოს შენარჩუნებას. თავიანთ შთამომავლებს პინგვინები მკაცრ ზამთარში ჩეკენ. ისინი ბუდეს არ იკეთებენ. კვერცხები თათებით მუცლის თბილ ბუმბულზე აქვთ მიჭერილი. პინგვინებზე ასევე აკრძალულია ნადირობა. პინგვინებს შორის ყველაზე დიდი და ლამაზია 1 მეტრის სიმაღლის და 50 კილოგრამი მასის სამეფო ანუ საიმპერატორო პინგვინი, ხოლო ყველაზე პატარაა პინგვინი ადელი. ზაფხულის პერიოდში კონტინენტის სანაპიროს მოფრენილი ფრინველები, ქარიშხალები, თოლიები, ჩვამები, თეთრი მეჭვავიები, მწერჩიტები და სხვა აცოცხლებენ, რომლებიც აქ მრავალრიცხოვან კოლონიებს ქმნიან. ანტარქტიდის ფრინველთა შორის ყველაზე დიდია ალბატროსი, რომელიც ფრთებს 3.5 მეტრზე შლის. ანტარქტიკული ოაზისი უმეტესად ყინულისაგან დაუფარავი ვრცელი უბნებია, ცივი პოლარული უდაბნოს ლანდშაფტით. მათ ანტარქტიდის ნახევარკუნძულზე 400 კვადრატული მეტრის ფართობი უკავია. ანტარქტიდაში პირველი ოაზისი, ეგრეთ წოდებული მშრალი ხეობა, რობერტ სკოტის ექსპედიციამ 1901 წელს მაკმერდოს სრუტის მახლობლად აღმოაჩინა.
მეოცე საუკუნის 30-იანი წლებიდან ინგლისის, გერმანიის, ამერიკის შეერთებული შტატების, ყოფილი საბჭოთა კავშირის და სხვა ქვეყნების ექსპედიციებმა ბევრი ასეთი ოაზისი აღმოაჩინეს. თანამედროვე მეცნიერული წარმოდგენით, ოაზისების წარმოშობაში გადამწყვეტია ადგილობრივი ფიზიკურ-გეოგრაფიული პირობები, მდებარეობა, ქვეფენილი რელიეფის დანაწევრება და ამასთან დაკავშირებული მიკროკლიმატური პირობები. ოაზისების რელიეფი დანაწევრებულია და წარმოდგენილია ღრმა ხეობებით და მცირე სიმაღლის მწვერვალებით. ოაზისები მუქი ზედაპირის წყალობით, მიმდებარე ყინულითა და თოვლით, დაფარულ ზედაპირთან შედარებით, სამჯერ მეტ სითბოს იღებენ. ამიტომ ზაფხულში ჰაერის ტემპერატურა +6-10°C-ამდე აღწევს, ხოლო კლდეების ზედაპირი ზოგჯერ +30-40°C-ამდე ცხურდება. ოაზისების ტერიტორიაზე ქარის მიმართულება მზის მოძრაობას მიყვება და შუადღისთვის აღმავალი თბილი ჰაერი ძლავ თაღრუბლებს წარმოქმნის. ოაზისების ჰავა მშრალია, ამიტომ თოვლის მდგრადი საფარი ზოგან ზამთარშიც კი არ მოდის, თუმცა მისი უმეტესი ნაწილი დნება და ორთქლდება, ნაწილს კი ქარი გადახვეტავს ხოლმე. ჩრდილოეთი და სამხრეთ პოლარული რაიონები, ანუ არქტიკა და ანტარქტიდა, მრავალი გეოგრაფიული ობიექტის მსგავსად, კლიმატის გლობალური ცვლილების მსხვერპლია. შესაბამისად, საფრთხე ემუქრება მათ ისედაც მწირ ფლორას და ფაუნას. რადგან პოლარული ყინულების დნობის შედეგად იღუპება მთელი ეკოსისტემები. ანტარქტიდის საიმპერატორო პინგვინების 80% დაღუპვა ემუქრება. არქტიკაში კი საფრთხე ექმნება თეთრ დათვებს. მეცნიერთა პროგნოზით, ყინულის ახალი მასივების ფორმირება ანტარქტიდაში 20-40 წლის განმავლობაში შეიძლება საერთოდ შეწყდეს. კლიმატის გლობალური ცვლილების გამო ანტარქტიდის ნახევარკუნძულზე აქტიურად ყალიბდება ტუნდრა. მეცნიერთა ვარაუდით, 100 წლის შემდეგ ანტარქტიდაზე შეიძლება პირველი ხეებიც კი გაჩნდეს. სურათზე თქვენ ხედავთ ამწვანებულ ყინულებს. ეს არის წყალმცენარეები, რომლებიც ინტენსიურად და ძალიან სწრაფად მრავლდებიან და ფარავენ როგორც ყინულისაგან თავისუფალ ტერიტორიას, ასე ყინულით დაფარულ ადგილებსაც.